თბილისის მერი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებოს სამსახურში დაკითხვაზე მივიდა. დაკითხვაზე შესვლამდე კი გიგი უგულავა მის მხარდასაჭერად შეკრებილ აქციის მონაწილეებს მიესალმა. Მადლობა გადაუხადა თანამდებობისათვის და სიტყვით მიმართა. Მას დღეს ბრალს წაუყენებენ რამდენიმე მუხლით, მათ შორის საბიუჯეტო თანხების არასწორი განკარგვასა და არამიზან მიმართულ ხარჯვაში იმედის დაპატრონებასა და პარტიის აქტივისტების საბიუჯეტო სამსახურებში დასაქმებაზე. საგამოძიებო სამსახურის დადგენილება ბრალის წაყენების თაობაზე ჯერ კიდევ გულში გახდა ცნობილი. Asem Hned, aset iantebuli toalebit Hedab. Gamo Gwakda. Chen, Jerki Dau, Bevri Gansat Teli Gwelistin, Es, Huelaze, Naklevi problema, Rastres Hdeba, Chirsat Saugia, Nebismieri Skamida, Tanam Deoba. Dres Chen, Vapik Sirept, Dres Chen, Vibdwit, იმისათვის რომ ქვეყანაში არსებობდეს განსხვავებული აზრის გამოთქმის უფლება. Დღეს ჩვენ ვიძვით იმისთვის რომ მათ შორის გამარჯვებულმა პარტიამ შეუსრულოს ხალხს დანაპირები. Დღეს ჩვენ ვიბძვით იმისთვის რომ მივაღწიოთ სამოქალაქო თანხმობას. Დღეს თებერვლის ცივ დღეს ჩვენ თითქოს ისტორიას ვიმეორებთ. ჩვენ არ უნდა დაუთმოთ ჩვენი სამშობლო. ჩვენ უნდა მათთან ერთად, მე ხას უსვავ, მათთან ერთად, ვინაიდან ისინი დღეს გამარჯვებულები არიან, ისინი უნდა ვაიძულოთ, რომ შეასრულონ ის, რაც ხალხს შეპირდნენ. მათ უნდა გააცნობიერონ, რომ უნდა იყვნენ უკეთესები, ვიდრე ჩვენ ვიყავით. მათ უნდა იცოდნენ, რომ ხალხმა მხარი არა პიროვნებას, არამედ გაუმჯობესებას დაუჭირა. ეს არის ჩვენი ამოცანა. დღეს ჩვენი ამოცანა გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე მაშინ, როდესაც ხელისუფლებაში ვიყავით. დღეს ჩვენი ამოცანა დავანახოთ საზოგადოებას, რომ ყავს ძლიერი ოპოზიცია, რომელიც კარგს დაინახავს და კარგს დაუნახავს მთავრობას, მაგრამ ცუც არასდროს აპატიებს. ამ განწყობით უნდა ვიყოთ, ამ შეგნებით უნდა ვიყოთ. ეს ბრძოლა უთანასწოროა, ცხოვრებაში ბევრი რამე მინახავს და წარმომედგინა, მაგრამ ბრალდებული თუ აღმოჩნდებოდი არ მეგონა. ესეც კარგი გამოცდილებაა ცხოვრებისეული. ნამდვილად არანაირი პრობლემა არ არის, წავდგე მართსაჯულების წინაშე და საზოგადოებას ღიად დავანახოთ ჩვენი სიმართლე. სიმართლე, რომელიც აი ამ ცარიელ ხელებშია, ხელები თითოეული თქვენთაგანის, რომელიც ემსახურებოდით და აწით გააგრძელებთ ჩვენი ქალაქის და ქვეყნის მსახურებას. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ ყველანი.